დაბადების თარიღს აქვს მნიშვნელოვანი გავლენა ჩვენი პიროვნების ძლიერ და სუსტ მხარეებზე და ასევე ჩვენს კარმულ მისიაზე. ვინაიდან თქვენი დაბადების თარიღის ციფრები გვეუბნება თუ რომელი არქეტიპის წარმომადგენელი ხართ. მაგალითად, 5 და 23 რიცხვში დაბადებული ადამიანები, ეს არის უკვე იეროფანტის არქეტიპი, ანუ იგივე გურუ, მასწავლებელი ადამიანი, რომელიც არის ბრძენი და ამ ადამიანს ყოველთვის აქვს უნარი, რომ სხვა ადამიანები დამოძღვროს, დაარიგოს. 13 რიცხვში დაბადებულები არიან ადამიანები, ცხოვრების განმავლობაში არაერთი ტრანსფორმაცია და სარისკო სიტუაციები რომ გაიარეს, იმიტომ რომ ეს არის გარდაცვალების არქეტიპი. თუ გაინტერესებთ გაიგოთ რომელი არქეტიპის წარმომადგენელი ხართ, გჭირდებათ ნუმეროლოგიური მატრიცის იგივე ბედის მატრიცის შედგენა. ამ სერვისის შესაკვეთად მოგვწერეთ პირადში ან დატოვეთ.